აი ეს არის ბიზნესი, ეს არის ბიზნესის მიდგომა და არკადი არის ძალიან კარგი ბიჭი და ძალიან კარგად ასრულებს მის მოვალეობას. ნუკრი კიდე ჩემი ძმაკაცია, დიდი ხნის ძმაკაცია, დიდი ხნის ძმაკაცია და პენსიაზე უნდა გავიდეო აქედან. თავს იკლავს, რომ პენსიაზე უნდა გავიდე აქედან უნდა. 15 წელია ნუკრი აქ რომ მუშაობს და ნუკრი გისურვებ წარმატებას. ლევანისთან კიდევ რა ვიცი. აი რამდენი ხნის ურთიერთობა გვაქვს, იცი? მეგი დაახლოებით 20-25 წლის ურთიერთობა გვაქვს. ლევანი პატრულში მუშაობდა და პირველად აქ რომ მოვედი, აქ იყო მთა და შემოვედი მანქანით და ამას ვათვალიერები და ლევანი დამადგა თავზე. და მე ვუნებ აქ რა გინდობა ამ საღამოს? მე ვუთხარი ვხაზავ, გეგმავ რაღაცა, რას გეგმავ კაცო ამ საღამოს, რა საქმე გაქვო? იქიდან გავიცანით ერთმანეთი, ძმაკაცობთ, მაგრამ როგორი ძმაკაცობა და ურთიერთობა გვაქვს, იცი? კაცური და ქართული. ან უნდა იძმაკაცო ოჯახით, ან ესე არა. თქვენ რო გაგიცანით, პირველი თქვენი მეუღლე მოვიდა, მოგაყვანიე. დავძმაკაცდით, მეგობრობთ, ხო? მერე ქართული ადათ წესების მიხედვით წავიდა მიჭახუნება. ღვინოსი. ღვინოს ბიზნესშია მეუღლე და ასე შემდეგ რა, ესე შეიქმნა ეს 20-25 კაციანი პატარა გუნდი. მინდა მთელ აჭარის მოსახლეობას დიდი მადლობა გადავუხადო ამ ხარჯ დაჭერისთვის. მე არ ვიცი, აი გუშინ მე და ლევანი ერთი კრუგი დავარტყით და იმდენად კარგი გოგო ბიჭები არიან ამ აჭარაში, მე არ ვიცი, აი სადაც ჩამოვედი მანქანიდან, სურათი გადავიღოთ, ბატონო გელა შენ რა კარგი კაცი ხარ და რა მაგარი ცენტრი გააკეთე და ეს არის სითბო და სიყვარული. უყურე, ბიჭო, არ ჯობია რომ ადამიანს კარგი უთხრათ, მოეფეროთ, ვიდრე ადამიანი ვლანძღოთ, ხო? აი 10 კაცი ვცხოვრობთ მთელ საქართველოში და ერთმანეთი გვიყვარდეს არ ჯობია? ბიჭო, თუ მანქანა მომყავს, მე მანქანა მომყავს. შენ ღვინოს აწარმოებ. ის იმას რაღაცა ავეჯის ქარხანა აქვს, ხო და ვიძმაკაცოთ მთელი საქართველო, პატარაა ეს საქართველო, ხო? გეთანხმებით, კი. და დარწმუნებული ვარ, რომ აჭარის მოსახლეობამ იმდენად სწორად მიიღო და იმდენად შემაყვარა თავი, რომ ჩვენ სხვადასხვა ბიზნესებს გავაკეთებთ აჭარაში. გისურვებთ წარმატებას, დღეიდან უკვე ვიწყებთ მუშაობას და გელოდებით და ქალბატონი გელოდებათ ჩაქვში თამარ მეფის გამზირზე 45 ნომერში. ერთ დღეში გაუფორმებ მანქანას. აუცილებლად. პირობას გისურვებთ წარმატებას. ბედნიერად.